BMG წარმოგიდგენთ. ხალხის რჩეული მდუმარე დეპუტატები მეცხრე მოწვევის პარლამენტის საქმიანობას ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი შეგვიჯამებს. მთავრობა სათამაშო ბიზნესისთვის რეგულაციების გამკაცრებაზე მუშაობს. კერძო სექტორის საჯაროდ არ ჩნდება, მაგრამ საკუთარ პრეტენზიებს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს აცნობს. როგორ იყო უძრავი ქონების ბაზრისთვის 2017 წელი კოლიერს ინტერნეშნალის ანალიზი რამდენიმე წუთში. გადმშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ ეპიროზს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ბიზნეს მედია საქართველოს მიერ შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის განხილვა წელიწადნახევრის შემდეგაც არ დაწყებულა. საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი. მიუხედავად ამისა, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს, ხოლო იმ დროისათვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომელის სარჩელის განხილვა სტუდია მაესტროს წინააღმდეგ შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგაც არ მომხდარა. კაზინოების ონლაინ კაზინოებისა და ტოტალიზატორების ინდუსტრია ბიზნეს ომბუდსმენის მხარდაჭერას ითხოვს. ამის შესახებ საქმის კურსისთვის გახდა ცნობილი. საქმე იმაშია, რომ ფინანსთა სამინისტროს მიერ მომზადებული საკანონმდებლო პაკეტის მიხედვით ლოტარიების აზარტული და მომგებიანი თამაშობების მოწყობის შესახებ კანონში შედის ცვლილებები, რომლის თანახმად 21 წლამდე საქართველოს მოქალაქეებს აზარტული თამაშები აეკრძალებათ და ასევე შეიქმნება სისტემურ ელექტრონული ფორმით მოთამაშეთა ერთიანი რეესტრი და თამაშზე დამოკიდებულ პირთა სია, რომლის ადმინისტრირება შემოსავლების სამსახური განახორციელებს. კითხვები აქვს ინდუსტრიას, რომელიც ბიზნესმა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს გაუმხილა და რამდენად არგუმენტირებულია მათი პრეტენზიები. თელარა გელანტი ესაუბრა სრულად ძნელაშვილს და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება თელარა შუადღემშვიდობის. ბექა, ვიდრე ბიზნესის ასე ვთქვათ პრეტენზიებს და კითხვებს გავაცნობთ მაყურებელს, რაზეც ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელმა ჩვენთან ისაუბრა, იქამდე მოკლედ ვიტყვით თუ რა წერია საკანონმდებლო პაკეტში, რომლის ავტორი ფინანსთა სამინისტროა. კანონპროექტის მიზანია სათამაშო ბიზნესის სფეროში არსებული სოციალური ფონის გაუმჯობესება. რადგან ამ რეგულაციებით 21 წლამდე ახალგაზრდები აზარტულ თამაშებში ვეღარ ჩაერთვებიან. და ასევე იქნება ერთიანი ელექტრონული ბაზა და ყველა სათამაშო დაწესებულებას ექნება ვალდებულება, რომ სათამაშოდ დაშვებამდე პირი გადაამოწმოს ერთიან ბაზაში. როგორც ჩვენთან ინტერვიუში ზურა ძნელაშვილმა თქვა, მან დეტალური ინფორმაცია მიიღო სათამაშო ბიზნესის ინდუსტრიისგან, მასაც აქვს რიგი კითხვები, ამიტომ აპირებს კომუნიკაციას როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, ისე პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხელმძღვანელთან, რადგან სწორედ ეს კომიტეტია წამყვანი. ზურა ძნელაშვილს მიაჩნია, რომ 21 წლამდე ახალგაზრდებისთვის აზარტული თამაშების აკრძალვა პრობლემას ვერ მოაგვარებს და აქვს კონკრეტული არგუმენტები. ჩვენი მთავარია, რომ გავიგოთ თეორიული რეგულაციის მიზანი და დანიშნულება რა არის. ახლა ერთი შეხედვით ეს არ ირკვევა, ნათლად არ ირკვევა აი ამ გამარტებითი ბარათიდან, ესე დეტალურად არ ირკვევა, ამომწურავად არ ირკვევა აი ამ შეზღუდვების შემოღების დანიშნულება. ჩვენთვის მთავარია გავიგოთ ზუსტად რა არის მიზანი და დანიშნულება ამ რეგულაციების, ახალი რეგულაციების შემოღების, რომ მე შევაფასოთ. ეს რეგულაციები ამართლებს თუ არა ამ მიზანს, ამ რეგულაციებს მიყვართ თუ არა ამ მიზნის მიღწევამდე. ახლა როდესაც საუბარი არის სისტემურ ელექტრონულ ფორმით თამაშობებში ასაკობრივი სხვის გაზრდაზე 18-დან 21 წლამდე, ხო? მაშინ ჩვენ უნდა გქონდეს გარანტია, რომ ეს ახალგაზრდები არ ითამაშებენ უცხოურ საიტებზე. მაშინ უნდა ჩავკეტოთ, ხო, უცხოურ საიტებზე წლება. როდესაც ჩვენ არ აგვაქვს ამის გარანტია, გარაგამოვა, რომ ეს ახალგაზრდებს ჩამოვაშორებთ ქართულ საიტებს, მაგრამ ესენი გადაინაცვლებენ უცხოურ საიტებზე. რა შეიძლება შედეგად? შედეგად მიიღებთ ლარის გადინება, უცხოური ვალუტის გადინებას, მეტი არაფერს. კანონპროექტში არ ჩანს 21 წლამდე ახალგაზრდებს როგორ დაიცავს სახელმწიფო უცხოურ საიტებზე აზარტული თამაშებისგან. ამიტომ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს ეს კითხვა ინდუსტრიისგან ლოგიკურად მიაჩნია. გარდა ამისა, კიდევ ერთი მთავარი შენიშვნა და კითხვა, რაც ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით ონლაინ თამაშების ინდუსტრიას გააჩნია და მათი კითხვები ასევე ლოგიკურად ეჩვენება ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობის შემსრულებელსაც, შეეხება მოთამაშეთა ერთიანი ელექტრონული რეესტრის შექმნას და ამ ბაზის შემოსავლების სამსახურში არსებობას. უნდა იყოს ეს რეესტრი ერთიანი და რატომ უნდა იყოს მაინც ადმინისტრაციული ორგანოში ეს რეესტრი.
პირმა, რომელიც არის მოთამაშე, რატომ უნდა გაიაროს რეგისტრაციის სახელმწიფო სტრუქტურაში? რატომ არ შეიძლება რომ ეს რეესტრი ქონდეს თვითონ კომპანიებს? იყოს ან ერთიანი, ან ცალ-ცალკე ქონდეს ყველა კომპანიის, მაგრამ იყოს კომპანიებთან. რაღაცა თვითმიზნად აქვს, რომ რეესტრი ჩვენთან უნდა იყოს, რატომ უნდა იყოს თქვენთან? იყოს ბიზნესში და გამოგითხოვე და მოგცემენ, რა პრობლემაა? წვდომა ქონდეს შემოსავლებში ბიზნეს დღესაც ხო აქვს წვდომა ბაზებთან. შეიძლება ხოლმეც ქონდეს ამ ბაზებთან წვდომა. რატომ უნდა თავარი რა არის? პირი არ უნდა მიდიოდეს შემოსავლების სამსახურში დასარეგისტრირებლად. თორემ კომპანია რო დაარეგისტრირებს ამ პირს ხა შემოსავლების სამსახურში წვდომა ქონდეს ამ ბაზასთან, მაგას არავინ არ ამბობს, რომ არ უნდა ქონდეს. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატ ჩვენ ვკითხეთ, რა შავდება იმით, რომ მოთამაშეთა რეესტრი იყოს შემოსავლების სამსახურში. შეგვიძლია მოვისმინოთ მისი არგუმენტები, რომელიც ინდუსტრიის პოზიციას ემთხვევა. ისეთ თამაშობს, რომელსაც არ უნდა შეიძლება გამხელარო და გასაჯეროება თავისი პიროვნების. ეხლა უნდა მიხვიდე საგადასახადო ორგანოში სერვის ცენტრში, რომ დარეგისტრირდეს შენ მოთამაშეთა ერთიან ბაზაში ამ სახელმწიფოს და შეიძლება არა გამოდისული ამან იმოქმედოს შენ დასაქმებაზე ან სამსახურებრივ მდგომარეობაზე. ეხლა რომ მე ვიცი რომ ზოგიერთ როგორც საჯარო კერძო სტრუქტურაში აკრძალული არის იმ პირების დასაქმება, მუშაობა, რომლებიც აზარტული თამაშებით არიან დაკავებული და მოკლედ ამას შეიძლება ის შრომით უფლებების რეალიზებასაც შემოსვლა. მესამე მნიშვნელოვანი რეგულაცია შეეხება თამაშზე დამოკიდებულ პირთა რეესტრის, ეგრეთ წოდებული შავი სიის შექმნას, რომელშიც თავად დამოკიდებულ პირებსაც და ასევე ოჯახის წევრებსაც შეეძლებათ ახლობლების და საკუთარი თავის შეყვანა, რის შემდეგაც ამ რეესტრის წევრებს სათამაშო დაწესებულებები არ დაუშვებენ სათამაშოდ. სწორედ ამ ნაწილშიც აქვს კითხვები ბიზნეს ომბუდსმენის აპარატს. დამოკიდებულ პირთა სიაში, ეგრეთ წოდებულ შავ სიაში შეყვანის ინიციატივის უფლება აქვს ჩვენთვის, რომ აქვს ოჯახის წევრს, თვითონ პირსაც აქვს, ვინც არის დამოკიდებული, აქვს აგრეთვე ოჯახის წევრს. ოჯახის წევრის გადამარტება ძალიან ფართო არის და შეიძლება კითხვის ნიშნებს აჩენდეს. არა, კითხვის ნიშნებს კი არა, ეს კითხვის ნიშნებს აჩენს ნამდვილად, იმიტომ რომ მეტად ფართოდ არის ოჯახის წევრის გადამარტება მოცემული ამ პროექტში, რომ შეიძლება საერთოდ ქართული მომხმარებელი დაკარგოს ამ ბიზნესმა და ჩვენი ამოცანა თუ არის რომ ეს ბიზნესი დაიხუროს, მაშინ ვთქვათ რომ ეს ბიზნესი აღარ გვინდა და თუ ჩვენ ბიზნესს ვტოვებთ ლეგალურ ბიზნესად, მაშინ რეგულაციები უნდა იყოს იმგვარი, რომ ბიზნესმა შეძლოს არსებობა და ფუნქციონირების გაგრძელება. მოკლედ, ეს არის ის კითხვები და პრეტენზიები, რომელსაც ინდუსტრია ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ხმით აღჟღერებს. იმედია, მას შემდეგ რაც საკანონმდებლო ორგანოში ამ ცვლილებების განხილვა დაიწყება, სათამაშო ბიზნესი უფრო თამამად ალაპარაკდება და ასევე მოვისმენთ არგუმენტებს ფინანსთა სამინისტროსგან, რამდენად უზრუნველყოფს ეს შეზღუდვები აზარტულ თამაშში ჩართული მოქალაქეების რიცხვის შემცირებას, თუ მხოლოდ ბიზნეს შეუმცირდება შემოსავლები და შესაბამისად ბიუჯეტში ნაკლები ფული შევა გადასახადების სახით. ბუნებრივია, ბიზნესის პრეტენზიებზე და შენიშვნებზე ფინანსთა სამინისტროს პოზიციაც გვაინტერესებდა, მაგრამ ამ ეტაპზე ბაღდადის უწყება მხოლოდ მოკლე წერილობითი კომენტარით შემოიფარგლა. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს აქტიური კომუნიკაცია აქვს აზარტული თამაშების სექტორის წარმომადგენლებთან, მათ შორის პარლამენტში განსახილველ საკითხებზე. კომპანიებთან, რომლებიც ახორციელებენ ონლაინ თამაშების ორგანიზებას, უკვე გამართულია რამდენიმე შეხვედრა. თვის ბოლოს ასევე დაგეგმილია კიდევ ერთი შეხვედრის ორგანიზება. ფინანსთა სამინისტრო წლის დასაწყისში შეხვდა კაზინოების სექტორის წარმომადგენლებს და განხილულ იქნა ამ სექტორში არსებული მდგომარეობა და ახალი რეგულაციები. გარკვეული შემოთავაზებები ბიზნესის წარმომადგენლებს ჰქონდათ სექტორის განვითარებასთან დაკავშირებით, რაზეც ამჟამად მიმდინარეობს მუშაობა. საინტერესოა, რა შეთავაზებები გაუკეთა ფინანსთა სამინისტრომ სათამაშო ბიზნესის ინდუსტრიას, როგორც ჩანს, არც ისე მიმზიდველი, რადგან რამდენიმე დღის წინ ბიზნეს ომბუდსმენთან შეხვედრაზე მათ საკუთარ პრეტენზიებზე ღიად ისაუბრეს. ბექა. მადლობა თელრას. მას შემდეგ რაც პარლამენტში საკანონმდებლო პაკეტის განხილვები დაიწყება, ფინანსთა სამინისტროც იმედია გამოვა ხაზზე და მოვისმენთ მათ არგუმენტებსაც. ზოგადად პარლამენტარების საკანონმდებლო საქმიანობით დაინტერესდა ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი და საქმის კურსის მაყურებლებისთვის დღეს მეცხრე მოწვევის პარლამენტარების ერთწლიან საქმიანობას შეაჯამებს. თან ისეთ დეპუტატებს გაგვაცნობს, რომლებსაც ერთი წლის განმავლობაში საპარლამენტო ტრიბუნა ერთხელაც არ გამოუყენებიათ. ელენე, შუადღემშვიდობის, ვინ არიან მდუმარე დეპუტატები? ბექა, მეცხრე მოწვევის პარლამენტის წევრების აქტივობის შესახებ ინფორმაცია ჩვენ პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტიდან გამოვითხოვეთ. ნამდვილად სამწუხარო ფაქტის წინაშე აღმოჩნდით, რადგან პარლამენტის 150 დეპუტატიდან ძალიან ბევრი, როგორც ჩანს, საკანონმდებლო ორგანოში საკუთარ როლს ვერ აცნობიერებს. პარლამენტარების საკმაოდ დიდ ნაწილს სესიებზე მიკროფონი საერთოდ არ ჩაურთავს და არც კანონშემოქმედებით პროცესში მიუღია მონაწილეობა. მეცხრე მოწვევის პარლამენტის 150 წევრიდან ჩვენ ხალხის არჩევნ
არჩეულ იმ 30 დეპუტატს გაჩვენებთ, რომელთაც მთელი წლის განმავლობაში სიტყვით გამოსვლის უფლებით ერთხელაც არ უსარგებლიათ. მათ შორის არიან ირაკლი აბუსერიძე, ლევან ბეჟანიძე, ემზე კოიანი, კობა ნაყოფია, რამაზ ნიკოლაიშვილი და კიდევ სხვა დეპუტატები. აღსანიშნავია, რომ საერთო ჯამში ამ პარლამენტარებიდან დიდი ნაწილი ქართული ოცნების დეპუტატია. დასახელებულ 30 დეპუტატს შორის ვერ მოხვდნენ, თუმცა სიტყვით გამოსვლებით დიდად თავი ვერ დაგვამახსოვრეს გრაფიკზე ნაჩვენებმა 7 დეპუტატმა, თუმცა მათ გასულ წელს ერთხელ მაინც ისარგებლეს სიტყვით გამოსვლის უფლებით. მხოლოდ ორჯერ დააფიქსირა აზრი მთელი წლის განმავლობაში 4 დეპუტატმა. რაც შეეხება აქტიურ პარლამენტარებს საგაზაფხულო და საშემოდგომო სესიებზე, ყველაზე ხშირი გამომსვლელი ტრიბუნასთან იყო იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია. ამ მხრივ აქტიურები იყვნენ ასევე სერგო რატიანი და სერგი კაპანაძე. გარდა სიტყვით გამოსვლებისა, როგორც ვიცით, პარლამენტარების პირდაპირ მოვალეობა, ასევე საკანონმდებლო აქტივობაც. დოკუმენტის მიხედვით, რომელიც პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტმა მოგვაწოდა, ირკვევა, რომ კანონშემოქმედებით პროცესში ყველაზე მეტად მთელი წლის განმავლობაში საფინანსო, საბიუჯეტო და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის წევრი რომან გოცირიძე იყო ჩართული. ამ პერიოდში მან 18 კანონპროექტის ინიცირება მოახდინა. კანონშემოქმედებით პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული ასევე რომან კაკულია, აკაკი ზოიძე და ოთარ დანელია. აღსანიშნავია, რომ ძალიან ბევრი პარლამენტარის სახელი, რომელთა პირდაპირ მოვალეობა ამ მრჩევლის სასარგებლოდ აქტიურობა კანონშემოქმედ დეპუტატებს შორის არ ფიგურირებს. ჩვენ დავინტერესდით, გააჩნია თუ არა რაიმე ბერკეტი პარლამენტს იმ ინფორმაციაზე დაყრდნობით, რასაც საორგანიზაციო დეპარტამენტი აგროვებს რაიმე ტიპის რეაგირება მოახდინოს საკანონმდებლო ორგანომ. საპროცედურო საკითხთა კომიტეტის ხელმძღვანელი გიორგი კახიანი დეპუტატების აქტივობას მათ ამ მომრჩეველთან პირადი პასუხისმგებლობით ხსნის. პარლამენტის წევრის ვალდებულება არის ერთი მხრივ და მეორე მხრივ ყოველი პარლამენტის წევრი მონდომებული უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება აქტიური იყოს მისი ამომრჩევლის სასარგებლოდ, ხო? იმიტომ რომ ის მანდატი, რაც მას მიეცა ამომრჩევლის მხრიდან, ამ მანდატის რეალიზება სწორედ აქტივობა ჭირდება და პასიურობით ბუნებრივია ამ მიზანს ვერ უზრუნველყოფ. მეორე მხრივ არც რაიმე მექანიზმი არსებობს იმისა, რომ მას დაავალდებულო, თქვათ, რაღაც კონკრეტული ინიციატივების გაკეთება და ამ ფორმით აქტივობა, ხო? მაგრამ თავარი ასეთ შემთხვევაში განსაზღვრელი რაც არის, ეს არის მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რომელიც მის პასიურობას აუცილებლად მოყვება მისი ამომრჩევლის მხრიდან. კიდევ ერთი პრობლემა, რაც პარლამენტის წევრების საქმიანობასთან არის დაკავშირებული სხდომების გაცდენა. გიორგი კახიანმა გვითხრა, რომ საპარლამენტო სხდომებზე არ დასწრება ნამდვილად პრობლემას წარმოადგენს, რის გამოც ახლო მომავალში სანქციების გამკაცრებას გეგმავენ. პარლამენტის წევრები, რომლებიც მე პირადად ამ მოწვევის პარლამენტში 1-2 შეიძლება მყავდეს პარლამენტის სხდომებზე, ფიქრობთ გასცდენებთან დაკავშირებული საკითხის ახლებურად მოწესრიგებას გამკაცრების მიმართულებით. საპარლამენტო სხდომებზე არ დასწრება შესაძლებელია შესაბამისი სანქციით იყოს, ხო? ესე ვთქვათ, დარეგულირებული და მოქმედი რეგლამენტი ამას ითვალისწინებს შესაბამის სანქციებს, მაგრამ ამ სანქციების გამკაცრებაზე არის კიდევ საუბარი არასაპატიო მიზეზით სხდომების გასცდენებზე, ეს არის ფულადი სანქციები, დიახ, როდესაც ხდება პარლამენტის წევრისთვის ხელფასის შესაბამისი ოდენობის დაკვითვა. როგორც ჩანს, ბევრ პარლამენტარს კარგად არ აქვს გაცნობიერებული რისთვის ირჩევს მოსახლეობა და რა ფუნქცია უნდა შეასრულოს საკანონმდებლო ორგანოში. იქიდან გამომდინარე, რომ მთელი წლის განმავლობაში დეპუტატების არც თუ ისე მცირე ნაწილს, არც კანონშემოქმედებით გამოუჩენიათ თავი, არც საპარლამენტო ტრიბუნით მიუმართავთ საკუთარი ამომრჩევლისთვის, უფრო მეტიც, მათი დიდი ნაწილი ხშირად აცდენ და კიდეც სხდომებს. ლოგიკური კითხვაა, რაში იღებენ ისინი თანამდებობრივ სარგოს. ბექა იმედია, სხდომების გაცდენებზე დაწესებული ფულადი სანქციები მაინც იმოქმედებს მათ გააქტიურებაზე დადებითად. ნახოთ ელენე, მადლობა ჩართვისთვის. გააჩნია ფულადი სანქციების ოდენობას პრინციპში და შემდეგ ნახავთ იმოქმედებს თუ არა. მადლობა ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. 2017 წელს ელექტროენერგიის გამომუშავება მცირედით შემცირდა, იმპორტი კი მნიშვნელოვნად გაიზარდა. გაზრდილია აფხაზეთის რეგიონის მოხმარებაც, ვიდრე მთავრობა ინვესტორებთან ურთიერთობის ახალი ჩარჩოს ჩამოსაყალიბებლად მუშაობს და გრძელვადიან პერიოდში შედეგებს დავინახავთ გასული წლის მაჩვენებლებსა და მიმდინარე წლის გეგმებს. ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია გაგვაცნობს. დავით, შუადღემშვიდობის. მოგესალმებით. 2017 წელს საქართველოში გამომუშავებულმა ელექტროენერგიამ 11 მილიარდ 530 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბა, რაც 2016 წელს დაახლოებით 40 მილიონი კილოვატ-საათით ჩამორჩება. საპროგნოზო ბალანსის მიხედვით კი ეს მაჩვენებელი წელს 12 მილიარდზე მეტი იქნება. მთლიან
გენერაციაში თბოსადგურების წილი 2016-17 წლებში თითქმის ერთ დონეზე იყო, მიმდინარე წელს კი ეკონომიკის სამინისტროს პროგნოზით უმნიშვნელოდ შემცირდება, რაც შეეხება ჰიდროელექტროსადგურებს, სწორედ მათი წარმატება შემცირდა 2017 წელს, რაც მცირედ, მაგრამ მაინც იყო იმპორტირებული ელექტროენერგიის გაზრდის მიზეზი. პროგნოზის მიხედვით ადგილობრივი ელექტროენერგიის მოცულობა წელს გაიზრდება, მათ შორის ქარის ელექტროსადგურიდან, თუმცა ქარის პროგნოზირება მაინც უმადური საქმეა, რადგან 2017 წელს ამ სადგურმა დაგეგმილზე დაახლოებით 1,2 მილიონი კილოვატი-საათით ნაკლები ელექტროენერგია მიაწოდა ქვეყანას. როდესაც საქართველოში არსებულ გენერაციის ობიექტებზე და საპროგნოზო ბალანსზე ვსაუბრობთ, უნდა აღინიშნოს, რომ ხუდონჰესის მშენებლობის საკითხი ისევ გაურკვეველია. 2017 წელს კი კახა კალაძემ ჯერ კიდევ ენერგეტიკის მინისტრის რანგში განაცხადა, რომ წლის ბოლომდე ამ პროექტის განხორციელების სტრატეგია მთავრობას მზად ექნებოდა. დღეს ენერგეტიკის სამინისტრო აღარ არის, მისი ადგილმონაცვლე კი მხოლოდ იმას გვიდასტურებს, რომ ჰესის მშენებლობა არ დაწყებულა. არის რიგი ფაქტორები, ანუ ვიცით რომ ახლა ამჟამად ხუდონის პროექტი ესე ვთქვათ არის ტრანსელექტრიკა, მასთანაც მიმდინარეობს მოლაპარაკებები. ჯერჯერობით არა ვართ ზუსტად აღნიშნული კომპანია იქნება, როგორ მოხდება პროექტის დაბრუნება, არ დაბრუნება, არა ვართ ჩამოყალიბებული, რა ჯერჯერობით ფაქტია რომ სამშენებლო სამუშაოები არ მიმდინარეობს. ახალი ობიექტების მშენებლობამდე ასეთი სურათია. იმპორტირებული ელექტროენერგიის მოცულობა იზრდება, 2017 წელს სამჯერ გაიზარდა, 2018 წელს კი უკვე თითქმის 2 მილიარდს მიაღწევს. მართალია ამავე პერიოდში მზარდია ექსპორტიც, მათ შორის საპროგნოზო ბალანსში, თუმცა სალდო უარყოფითია. იმპორტის ასეთი მოცულობა ელექტროენერგიის გაზრდილმა მოხმარებამ განაპირობა, რაც მიმდინარე წლის საპროგნოზო ბალანსის მიხედვით 2017 წლის მაჩვენებელს გადააჭარბებს. აქ თავისი წილი აქვს და სამომავლოდაც ექნება ოკუპირებული აფხაზეთის მოხმარებას, სადაც ენგურ-ჰესიდან გამომუშავებული ელექტროენერგიის უდიდესი წილი მიდის და უკვე კარგახანია სანახევროდ არ ნაწილდება საქართველოს დანარჩენ რეგიონებსა და აფხაზეთს შორის. ამ საკითხებს ბუნებრივია საქმის კურსი ისევ დაუბრუნდება. ბექა. მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონი, ენერგეტიკაზე გავაგზავნებთ საუბარს. ქართლის ქარის ელექტროსადგურმა წელს 87 მილიონ კილოვატ-საათზე მეტი ელექტროენერგია გამოიმუშავა, რაც საპროგნოზო ბალანსს მცირედი ჩამორჩება. ეს სადგური ერთ-ერთია, რაზეც ენერგეტიკის განვითარების ფონდმა იმუშავა, გეგმაშია განახლებადი ენერგიების სხვა სადგურების მშენებლობა. საინტერესოა, მათ შორის იქნება თუ არა მზის ელექტროსადგურიც, რაც ჯერ საქართველოსთვის ისევ უცხო ხილია. ამ და სხვა სიახლეებზე ჩვენი სტუმარია საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი თორნიკე რიჟვაძე. შუადღეობის ბატონო თორნიკე, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. მინდა ქარის ელექტროსადგურის აქციების საკითხი დავიწყო, რა ეტაპზეა ეს სამუშაოები და როდის ექნება დაინტერესებულ პირებს საშუალება ქართლის ქარის ელექტროსადგურის აქციების შეძენის, როდის განთავსდება ის ბირჟაზე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისათვის კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ის კონკრეტული განცხადება საპროგნოზო მაჩვენებელთან ჩამორჩენასთან დაკავშირებით ბუნებრივია საჭიროებს დაზუსტებას და შემიძლია გითხრათ, რომ პირიქით ჩვენ გამომიმუშავეთ იმაზე მეტი, ვიდრე გქონდა საპროგნოზო ბალანსი ამ შემთხვევაში. რაც შეეხება თვითონ აქციების საჯარო განთავსებას, აღვნიშნეთ, რომ მუშაობს შესაბამისი კონსულტანტები, როგორც კომერციულ, ასევე იურიდიულ ნაწილში. იურიდიული ნაწილი ძირითადად გულისხმობს აღნიშნული ტრანზაქციასთან მიმართებაში, რა შესაბამისი ფორმა იქნება ყველაზე მისაღები და ყველაზე ნაკლებისკიანი. კომერციულ ნაწილში ჩვენ რა თქმა უნდა ვაფასებთ იმ კონკრეტულ მარკეტინგულ ღონისძიებებს, რაც უნდა გავატაროთ აღნიშნული აქციების ეფექტური განთავსებისათვის, ასევე შესაბამისი საბროკერო რჩევებსაც მივიღებთ, რომელიც ბატონო თორნიკე, იბიართან არის ხო გარკვეული საკითხები გასავლელი? იბიართან მოგეხსენებათ, რომ არის შესაბამისი სესხის ხელშეკრულება, აღნიშნული სესხის ხელშეკრულება არის იურიდიული დოკუმენტი და ნებისმიერი ესეთი ცვლილება, ნებისმიერი ესეთი ახალი განაცხადი კომპანიის მიერ ბუნებრივია საჭიროებს იურიდიულ ცვლილებებს და აღნიშნულზე მიმდინარეობს იბიართან შესაბამისი სამუშაოების გატარება. და როდის დასრულდება ეს პროცესი, არის თუ არა? წინასწარ საპროგნოზო თარიღი თუ შეიძლება გითხრათ, გაცხადებული იყო, რომ შემოდგომამდე უნდა დასრულდეს და განთავსდეს აქციები ბირჟაზე.
კომერციული due diligence-ის ნაწილში ალბათ ჩვენ 3-4 თვის შიგნით გვექნება უკვე შესაბამისი რჩევები მიღებული, საბოლოოდ უკვე წარუდგენთ მთავრობას და მთავრობის გადაწყვეტილებით უკვე მოხდება ყველაზე ოპტიმალური და ეფექტური ფორმის შერჩევა აღნიშნული აქციების განთავსების, რომელიც უზრუნველყოფს თითოეული მოქალაქის ჩართულობას აღნიშნულ პროექტში და ასევე მათ მიეცემათ საშუალება აქციები შეიძინონ და საკუთრების ფორმით უკვე მონაწილეობა მიიღონ ჩვენს საამაყო პროექტში, რომელსაც წარმოადგენს ქართლის ქარის ელექტროსადგური. კი ბატონო, მზის სადგური აქამდე რატომ ვერ მოხერხდა? რა არის შემაფერხებელი ფაქტორი და თუ აპირებთ 2018 წელს სამმართველოებით მუშაობას ინვესტიციების და ფონდების მოზიდვის კუთხითაც, რა თქმა უნდა, მზის სადგურის მშენებლობაზე? ენერგეტიკულ ფონდს დამუშავებული აქვს მზის მიმართულებითაც რამდენიმე პროექტი. ერთ-ერთი პროექტი თითქმის დეველოპმენტის ნაწილი დასრულებული არის. ეს გახავთ 5 მეგავატიანი მცირე ელექტროსადგურის პროექტი. აღნიშნულზე ჩვენ ვესაუბრებით როგორც ფინანსურ ინსტიტუტებს, ასევე სხვა პოტენციურ თანაინვესტორებს, რომლებთანაც ერთად უკვე წარუდგენთ სამინისტროს შესაბამის წინადადებას გარანტირებული შესყიდვის ნაწილში და დადებითი გადაწყვეტილების შემთხვევაში უკვე მოგვეცემა შესაძლებლობა ვიყოთ ამ კუთხითაც ერთ-ერთი პირველები და პირველებმა დავაკეთოთ მზის ელექტროსადგური საქართველოში. დიახ, რა იმის შემაფერხებელი ფაქტორები თუ არსებობს მზის ელექტროსადგურის მშენებლობისათვის თუ ყველაფერი ასე ვთქვათ უკვე დაპროექტების დონეზე გათვლილი? აი სპეციფიკიდან გამომდინარე საქართველოს რეგიონი. ძირითადი წინაღობა ამ ეტაპზე უფრო არის კომერციული, ეს არის ტარიფების ნაწილში და ჩვენ რა თქმა უნდა ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად გვექნება ძალიან აქტიური კონსულტაციები და ამ კონსულტაციების შედეგად ვფიქრობთ, რომ კომერციულ ნაწილში გარკვეულ წარმატებას და გარღვევას მივახცევთ. რაც შეეხება თვითონ ტექნიკურ ენერგეტიკულ მხარეს, რა თქმა უნდა ჰიდროელექტროსადგურებისგან განსხვავებით, სამწუხაროდ ქარის და მზის ელექტროსადგურები ხასიათდება გარკვეული არასტაბილურობით, თუმცა ამ შემთხვევაში ის ბიზნეს მოდელი, ასევე ის ტექნიკური მოდელი, რაც არის შემუშავებული, იძლევა შესაძლებლობას მაქსიმალურად შერბილებული იყოს ეს ნეგატიური ეფექტები. დიახ, ბატონო თონი, ქარის სადგურებისთვის საამალოდ რა ტარიფების შეთავაზებას გეგმავს? დღევანდელი ტარიფი 6.99 ცენტია. თუ დარჩებაზე. აღნიშნული ტარიფის შეთანხმება მოხდა 3 წლის წინ, შესაბამისად დღეისთვის არის სხვა რეალობა, სხვა მოცემულობა. ამიტომ ამ კუთხითაც ჩვენ უნდა დაველოდოთ იმ კონკრეტულ კანონმდებლობას, რომელიც გაზაფხულიდან ამოქმედება ქვეყანაში და მთლიანად ეს მოიცავს როგორც გარანტირებული შესყიდვის ნაწილს, ასევე ნებისმიერ საჯარო და კერძო პარტნიორობის თანამშრომლობას და ამ ნაწილში უკვე შესაძლებელი იქნება იმ ახალ ტარიფზე, იმ ახალ ბიზნეს სტრუქტურულ ასპექტებზე შეუთანხმდეთ მთავრობას, რომელიც იქნება იმ კონკრეტული მოცემულობის. ბატონო, დასასრულისკენ რომ წავიდეთ კონკრეტულ პროექტზე, კითხავთ პროექტებზე, მინდოდა მეკითხოთ 18 წლის ზოგადად, მაგრამ ენგურის ტურისტული ცენტრის შესახებ მინდა კითხოთ, თქვენ იყავით ადგილზე, ასე ვთქვათ, გაეცანით სამუშაოებს, რა ეტაპზეა ეს სამუშაოები, როგორც ვიცით, დაპროექტება მიმდინარეობს და როდის დასრულდება, თუ არის უკვე ცნობილი. საბოლოო პროექტი როდის გვექნება? გაზაფხულისთვის უკვე ჩვენ გვექნება კონსულტანტის მიერ, ესტონური კონსულტანტის მიერ წარმოდგენილი შესაბამისი გენერალური გეგმა უკვე საბოლოო ფორმით, ასევე სატენდერო დოკუმენტაცია. დღეს მდგომარეობით არის საკმაოდ კარგად, წინ წასული არის, პროგრესი გვაქვს და ვფიქრობთ, რომ უკვე ზაფხულისთვის მოგვეცემა შესაძლებლობა გამოვაცხადოთ საერთაშორისო ტენდერი და უკვე გადავიდეთ მშენებლობის ეტაპზე. დღეს მდგომარეობით როგორც გენერალური გეგმის პირველადი ვარიანტი, ასევე სხვადასხვა მაკეტები, ასევე 3D ფორმატში არის წარმოდგენილი შესაბამისი კონსტრუქციული და არქიტექტურული მაკეტები და ბუნებრივია ეს გვაძლევს ობიექტურ მოლოდინს, რომ შესაბამის ვადებში მოხდება აღნიშნული სამუშაოების დასრულება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი თორნიკე რიჟვაძე იყო საქმის კურსის სტუმარი. მადლობა მას კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით.
დავბრუნდით ტელეპირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში მთელი რიგი ნაბიჯებია გადასადგმელი იმისთვის, რომ ღამის ეკონომიკა განმავითაროთ, ხელი შეუწყოთ მეწარმეებს, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, შევქმნათ სამუშაო ადგილები და ასე შემდეგ. ეს ასე რომ თებერვლის ბოლოს გავაკეთოთ პრეზენტაციას ამასთან დაკავშირებით. ეს განცხადება თბილისის მერმა რამდენიმე დღის წინ გააკეთა. ღამის თბილისის განვითარება კახიკალაძის წინასაარჩევნო დაპირებაც იყო, როგორც შეიძლება თბილისის მერიამ ხელი შეუწყოს დედაქალაქში ღამის ცხოვრების განვითარებას. ასჭირდება კერძო სექტორს და რომელ სეზონზეა ტურისტების ნაკადი ყველაზე დაბალი თბილისში. სასტუმროების მენეჯერი შალვა ალავერდაშვილია ჩვენი სტუმარი. შუადღე მშვიდობის ბატონო შალვა, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით ღამის თბილისზე ცოტა ქვევით ვისაუბროთ. იანვარ-თებერვალი სეზონი როგორია, როგორ შეიძლება რა ვთქვათ დაიგეგმოს კარგად და თავარია რა პერიოდში უნდა დაიგეგმოს მუნიციპალიტეტის მხრიდან აქტივობები წლის განმავლობაში, რომ თქვენ უკეთესად მოერგოთ ამ ყველაფერს. თემა ესეთია თბილისში. ამასაც ვილაპარაკეთ. თბილისის დატვირთულობა ყველაზე დაბალი სეზონი თბილისში არის 10 იანვრიდან 15 მარტამდე. ეს არის პერიოდი, როცა თბილისი საშუალოდ მუშაობს 40%-იანი დატვირთვით და მეორე ესეთივე პერიოდი არის 10 ნოემბრიდან 25 დეკემბრამდე. ეს არის პერიოდები, როდესაც ჩვენი აზრით ყველაზე მეტი აქტივობები უნდა იყოს თბილისში დაგეგმილი იმისთვის, რომ ეს ეგრეთ წოდებული გაპი, ანუ პატარა ნიშა შეივსოს, ეს ჩავარდნა შეივსოს თბილისში და თბილისი გახდეს უკვე 12 თვიანი, ესე ვთქვათ, მიმართულება, 12 თვიანი სეზონი მიიღოს თბილისმა. ვთქვათ 10 წელს 2018 წლის 10 ნოემბრიდან პერიოდი ჩავარდნის პერიოდი როდის უნდა დაიგეგმოს? ჩვენი აზრით დაგეგმარება ძალიან აუცილებელია წლის ყველა აქტივობების თბილისში წლის დასაწყისშივე რომ ვიცოდეთ. ანუ იგივე თემა, აი მარტივ მაგალითს მოვიყვანთ, შარშან 7 ოქტომბერს ჩატარდა თბილისობა და ეს გამოცხადდა 1 ოქტომბერს. რაც ზოგადად ჩატარდა იმისთვის, რომ უნდა ჩატარებულიყო და ჩატარდა მხოლოდ იმ ტურისტებისთვის, ვინც უბრალოდ შეესწრო და არ იცოდა, რომ თბილისობა უნდა ყოფილიყო. ან ვინც წვადისუნი უბრალოდ მივიდა. თემა ესეთი, როცა ჩვენ სასტუმროებმა, რომელიც საშუალოდ 800-900 საიტია მარტო თბილისის სასტუმროები, 800-900 საიტმა რომ დააშიაროს და 900 საიტმა რომ გამოაცხადოს, რომ კონკრეტულად ამ დღეს, ერთი წლით ადრე, მაგალითად 9 თვით ადრე, ამ დღეს არის თბილისობა. ამ 900 საიტიდან მინიმუმ რო ავიღოთ, აი ყველაზე ცოტა რო ავიღოთ, 20 სტუმარი რომ მივიღოთ, ეს არის 18000 ტურისტი მარტო თბილისობისთვის ჩამოსული თბილისში. სწორი კომუნიკაციის პირობებში კერძო სექტორთან, დედაქალაქის მუნიციპალიტეტის და დაგეგმვის პირობებში, რეალურად მარკეტინგული ხარჯები, თქვათ, რაც უნდა გაწიოს თბილისის მერიამ, ისიც დაიზოგება, ანუ ამას თავის თავზე მთლიანად კერძო სექტორი აიღებს. ანუ თემა ესეთი შეიძლება ხარჯები არ აიღოს, მაგრამ შედეგს ქალაქი იგივეს მიიღებს. ხარჯებს ანუ კი არ გადაიხდის, უბრალოდ აწევს იმ ნაკლებად თავად. რა თქმა უნდა და შედეგს ქალაქი იმაზე მეც მიიღებს, ვიდრე მაგალითად თვითონ გააკეთებდა. ეს ერთი და მეორე, იმ შემთხვევაში თუ ქალაქში ეს ღონისძიებები დაიგეგმება იმ პერიოდში, როცა ქალაქში არის ჩავარდნის პერიოდი, ამ შემთხვევაში თვითონ მერიაც და იგივე ნებისმიერი სახელმწიფო ორგანო საკმაოდ დიდ თანხას დაზოგავს იმისთვის, რომ ეს ივენთი, ეს რაღაც ღონისძიება ჩატარდეს. პირველ რიგში ეს განაპირობებს, ამას განაპირობებს ის, რომ სასტუმროების ოთახების ფასს მინიმუმ 30% ნაკლებად აიღებენ ვიდრე სეზონზე. ეს არის პირველი და მეორე იგივე საკონფერენციო სივრცეების, იგივე დარბაზების ფასიც მინიმუმ 30% ნაკლები იქნება ვიდრე სეზონზე. ანუ სწორი დაგეგმარების პირობებში ამ გიპის ამოსება, ასე ვთქვათ, ჩავარდნის ამოსება შეიძლება. ღამის ეკონომიკას მინდა კითხოთ, აი ეს კონცეფციურ ნაწილს ვეველოდებით თებერვლის ბოლოს. რა შეიძლება გაკეთდეს? ფიქრობთ თუ არა კონსულტაციები უნდა იყოს კერძო სექტორთანაც ღამის ეკონომიკის? რა თქმა უნდა, კერძო სექტორთან კონსულტაციები აუცილებელია და ველოდებით რომ ჩვენთან შეხვედრა მოხდება და დაველოდებით სტრატეგიას თვითონ. რამე შეთავაზება გააქვთ თქვენ დღეს? ჯერჯერობით არა, იმედია ამ მოახლოეს მოვალში შევხვდებით და იმედია რაღაცას ერთიანი მიმართულებით გავსაზღვრავთ, თუ იმასაც კი რომ აი რას ვაკეთებთ, როდის ვაკეთებთ და რომელ უბნებში ვაკეთებთ, იგივე ხმაურის თემიდან გამომდინარე, რომელიც კანონი ახლა შემოსული უკვე და 11 საათს მე ვეღარ ხმაურობ, ჩვენ თუმცა ამ კანონშიც გამონაკლისს ვითხოვთ, რომ რაღაც ძალიან ტურისტულ ადგილებში ეს კანონი არ გავრცელებულიყო, მაგრამ ეს კანონი მაინც ვრცელდება. ამის ჩუმი ეკონომიკა გამოდი. ხო და ნუ ეს თემა უნდა განვიხილოთ რა სად ვაკეთებთ ამას, რა მიმართულებით ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ, რომ ერთმანეთთან იმაში. ხო, ჯერ კონცეფცია არ გვაქვს, ამიტომ წინასწარ საუბარი რთული, ვნახოთ კონცეფცია როცა იქნება, მე ვისაუბროთ ჩინურ მხარესთან გახსნილი ეს თქვა ტურისტული ვიზო მიმოსვლა. თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? არის მოსაზრება, რომ ეს ნეგატიურად აისახება მთლიან ტურისტულ ბაზარზე, ასე ვთქვათ.
თემა ესეთია რა, იგივე მოსაზრება იყო არაბეთის ქვეყნებზე და ირანზე. ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვა, რომ ბოლო 2 წელში ტურიზმის მატება ძირითადად მოხდა და ტურიზმის მატების ძირითადი წილი არის არაბეთის და ქვეყნებზე და ირანზე მოსული და ის ბუმი რაც საქართველოში მოხდა ამ ქვეყნებიდან შემოსული ტურისტების ხარჯზე. ერთ-ერთი ძირითადი განპირობებელი ტურიზმის ზრდის იყო ეს ბაზარი. იგივე თემა ჩინეთზეც შეგვიძლია თქვა, ანუ ჩინელები წაგულეკავენ ესე ვთქვათ გამონათქვამი ჩინელი ნამდვილად არ არის ადამიანი საქართველოს ჩამოვიდეს და მე დაიწყოს ოთახის ზებნა. ჩინელი ტურისტები საკმაოდ თუ ტურისტული ჯგუფებად მოდიან, საკმაოდ მიზებული ხალხია და წინასწარ ხდება დაჯავშნა ოთახების და წინასწარ ხდება ყველაფრის დაჯავშნა. მე როგორც სასტუმროს თუ მაქვს ოთახები მისაცემი და დასაჯავშნა, რა თქმა უნდა მივცემ, ხო, ჩემთვისაც კარგია. ემის თუ არ გაქვთ ეგაც კარგია, ხო? და თუ არ მაქვს, ხო არ ჩამოვლენ გასწორე. ხო, თუ არ გაქვთ დაკავებული ეს. დიდი მადლობა, შალვა ალავერდაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. წლიდან წლამდე მზარ ტურისტულ ნაკადებს თბილისი და ზოგადად მთელი ქვეყანა მომზადებული უნდა დახვდეს, მათ შორის სასტუმროების და საცხოვრებელი ფართების კომპონენტში, სწორედ უძრავი ქონების ბაზრით განვაგრძობთ გადაცემას. ნიკოლოზ ქევხიშვილი, Colliers International Georgia შეფასებისა და კვლევის დეპარტამენტის დირექტორია ჩვენი სტუმარი. შუადღემში დოის ბატონ ნიკოლოზ, ზოგადად პირველ რიგში მინდა კითხოთ, როგორ იყო 2017 წელი უძრავი ქონების ბაზრისთვის. მოგესალმებით ბექამ, მივესალმებით მაყურებელს. 2017 წელს საკმაოდ პოზიტიურად შევაფასებდით. განსაკუთრებით აქტიური ბაზრები იყო ტურიზმის მიმართულებით სასტუმროების ბაზარი და საცხოვრებელი დანიშნულების უძრავი ქონება. რა თქმა უნდა, თბილისი არის წამყვანი რეგიონი, ის წინაწლების ტენდენცია გრძელდება. საცხოვრებელ ნაწილში ჩვენ 2017 წელს დაახლოებით წინასწარი მონაცემებით 27%-იანი ზრდა გქონდა. ჯამში ეს არის სადღაც 27,000 ბინა გაყიდული. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ზრდა ძირითადად მოხდა ახალაშენებული ბინების ხარჯზე. 57% შეადგენს ახალაშენებული ბინები ჯამურ ტრანზაქციებში, რაც საკმაოდ პოზიტიური მაჩვენებელია. ეს არის სიგნალი დეველოპერებისთვის, რომ შეიძლება აი ამ ნაწილში უფრო გააქტიურება. ბატონო ნიკოლოზ, ფასებთან დაკავშირებით როგორ იყო 2017 წლამდე სტაბილური იყო ფასები წლის განმავლობაში და რა მოლოდინებია ფასებთან მიმართებაში 2018 წელს? ფასების რაც შეეხება საცხოვრებელი უძრავი ქონების მაგალითად ან თუნდაც კომერციული ფართების კუთხე. დაახლოებით 6%-იანი ზრდა იყო ახალაშენებულ უძრავ ქონებაზე, 660 $660 ფარგლებში მერყეობს საშუალო ფასი 2017 წლის შეწონილი მაჩვენებელი რო ავიღოთ. დაახლოებით 3-4%-ით გაიზარდა მეორადი ბინების ფასი. ანუ წინა წელთან შედარებით 2016-ში მცირე კლება იყო, 2017-ში ეს ტენდენცია გამოსწორდა, რაც საკმაოდ პოზიტიურია. 2018-ში რა მოლოდინია? რა პროგნოზის თუ შეიძლება გაკეთდეს ახლა? 2018-ში ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი ზრდა არ იქნება ფასებში, ვინაიდან მეტნაკლებად მიწოდების ზრდას კვლავ ვარაუდობთ და ანუ დაახლოებით 5-6%-იანი ფასების ზრდა არის ეკონომიკის ზრდიდან განპირობებული. ეს საკმაოდ პოზიტიური სიგნალია. ეს იმას ნიშნავს, რომ ზოგადად ბაზარზე ჯანსაღი გარემო არის. გარდა ამისა, გასული წელი მნიშვნელოვანი იყო იმით, რომ სამშენებლო რეგულაციები შემოვიდა ბაზარზე, რამაც რა თქმა უნდა გააძვირა მშენებლობა, თვითღირებულება და ამან ბუნებრივია ასახვაყოა საცხოვრებელი უძრავი. ტექნიკური რეგლამენტის, რომელიც მათ შორის სახანძრო საფრთხების სისტემის მოწყობას ეხება, ჩვენ ამაზეც ქონდა საუბარი, რომ ნაწილობრივ შეიძლება ამან გარკვეულწლებები გამოიწვიოს ფასების სეგმენტში. კონკრეტული, ასე ვთქვათ, მაგალითი პეკინის გამზირის გაცამხრიობა და მის გადაკეტვაზე მინდა კითხოთ, ამან თუ გამოიწვია რაიმე ტიპის ცვლილებები უძრავი ქონების ბაზარზე საცხოვრებელი და იქ კომერციული ფართების კუთხით. თუნდაც მოთხოვნა არის თუ არა შემცირებული და არის თუ არა შემცირებული თავად კომერციული ფართის ფასი. აი იმ პერიოდში, რაც ჩვენ თქვათ გამოვიარეთ პეკინის ცალმხრივად გადაკეთებიდან დღევანდელ დღემდე, მნიშვნელოვანი ცვლილება ფასებზე ამას არ მოყოლია. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ფართის ესე ვთქვათ visibility, ანუ
აღქმა მომხმარებლის მხრიდან შემცირდა. ამას მნიშვნელოვანი გავლენა ჯერჯერობით არ მოუხდენია. ფასების ნაწილზე არ მოუხდენია, მაგრამ მოთხოვნის ნაწილზე თუ არის აი მე გავლენა, თუ შეგვიძლია რამე სტატისტიკა ამ მიმართულებით მოვიყვანოთ. ზოგადად ეს ზუსტი სტატისტიკა არ არსებობს, თქვა მანამდე რამდენი ადამიანი დადიოდა და დღეს რამდენი დადის, თუმცა არა, მე გულისხმობ კომერციული ფართებზე მოთხოვნა, თავად ქირაობის ან ყიდვის. ან საცხოვრებელ ძროქონებაზე მოთხოვნა. ზოგადად საკმაოდ დაბალია პეკინის გამზირი კვლავ რჩება ესე ვთქვათ აქტიურ ქუჩად, საკმაოდ დაბალია ვაკანტურობის კოეფიციენტი, იქ მუდმივად ერთ-ერთი პრესტიჟული სავაჭრო ადგილი არის ჯერ კიდევ, თუმცა ბოლო პერიოდში რაც შეგვიძლია თამამთქვათ არის ის, რომ მომხმარებლის გადართვა მოხდა ესე ვთქვათ სავაჭრო ცენტრებში, სადაც უფრო არის შესაძლებლობა ვაჭრობასთან ერთად დასვენების და რეკრეაციის. ეს ზოგადად მსოფლიო ტრენდი არის და საქართველოშიც მიმწოდებლებმა აუწყეს ამას ფეხი და ბოლო პერიოდში რაც გაიხსნა სავაჭრო ცენტრები, სწორედ ამ კონცეფციით გაიხსნა, რაც საკმაოდ სწორი არის ჩვენი. სავაჭრო ცენტრების რაოდენობა მართლაც ეს ყოველწლიურად სისწრაფით იმატებს. ერთია, თუ რამდენ რაციონალურად არის გადანაწილებული უბნების მიხედვით და არწმუნებული, ამაზეც გვექნება საშუალება, რომ ჩვენი მაყურებელი საქმის კურსს ჩავაყენოთ და მოვასმენოთ ამ თემაზეც ანალიზი. დიდი მადლობა ბატონ ნიკოლოზ, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. ნიკოლოზ ქეფხიშვილი იყო საქმის კურსის სტუმარი. განვაგრძობთ გადაცემას მედიაცია როგორც დავის ალტერნატიული მოგვარების მეთოდის სპეციალისტების შეფასებით. განვითარება მნიშვნელოვანია სასამართლოების განტვირთვისა და მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის გაუმჯობესებისთვის 2013-2015 წლებში მედიაციის ცენტრმა 43 საქმე განიხილა, 2016-2017 წლებში საქმეების რაოდენობა კი 73-ს მიაღწია. სწორედ აღნიშნულმა მზარდმა სტატისტიკამ გამოიწვია ახალი მედიატორების მომზადება მოთხოვნის დაკმაყოფილებისთვის დეკემბერში ატარებული გადამზადების და დაგეგმილი საკანონმდებლო ცვლილებების შესახებ მედიაციის მიმართულებით. ახლა ჩვენი ჟურნალისტი ელენა ჩომახიძე უნდა შემოგვიერთდეს თავის სტუმრებთან ერთად, რომელიც აგრეთვე ჩემთან სტუდიაში მყოფება. ელენა, შევადღემშვიდობის. შევადღემშვიდობის ბექა. მედიატორმა 23 მედიატორმა პროფესიული სერტიფიკატის მისაღებად ინტენსიური ტრენინგი გაიარა. ტრენინგი თბილისის საქალაქო სასამართლოსა და იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან თანამშრომლობით ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით ჩატარდა. სასამართლოს მედიატორთა ტრენინგის პროგრამა საერთაშორისო მეთოდოლოგიითა და საქართველოს რეალობის გათვალისწინებით მომზადდა. პროგრამა მედიაციის როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ ნაწილს მოიცავდა. ახლა უფრო დეტალურად ამ თემაზე სასაუბროდ უნდა გადავინაცვლო ჩვენს სტუმრებთან. სოფიო დუღაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, მედიატორი, ასევე ბატონი ალექსანდრე წულაძე. მინდა რომ ბატონებო ვისაუბროთ იმ დეტალებზე, რაც შეეხება მედიაციას, მის როლს და ასევე მედიაციას როგორც დავების გადაწყვეტის ალტერნატიულ მეთოდს და მისი განვითარების ეტაპებს. მოდით ბატონ ალექსანდრე, თქვენი დავიწყოთ. მინდა რომ სტატისტიკაზე ვისაუბროთ, როგორია ბოლო წლებში, რამდენად გაიზარდა მიმართვიანობა და რამდენად დადებითი შედეგები გვაქვს, ესე რომ ვთქვათ, ბოლო წლებში. აი მადლობა პირველ რიგში ამ საკითხით დაინტერესებისათვის და მოწვევისათვის სტუდიაში. მედიაციის მიმართვიანობა განსაკუთრებით 2017 წელს იმატა, რაც რა თქმა უნდა წინა წლებში განხორციელებული გარკვეული აქტივობების შედეგიც იყო. ამასთანავე 2017 წელს დაიწყო მომზადება საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ და მედიატორთა ასოციაციებთან ერთად მედიაციის შესახებ, კერძო მედიაციის შესახებ კანონპროექტის მომზადება. და რა თქმა უნდა ზოგადად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ საკითხით დაინტერესება ბევრმა ფაქტორმა ერთობლივად გამოიწვია. დღესდღეობით არსებობს მხოლოდ რეგულირებული სასამართლო მედიაცია და თუმცა არ არის აუცილებელი ხარეებმა, თქვათ იგივე ბიზნეს დავების შემთხვევაში, ანუ ეს იურიდიული პირები იქნება თუ ფიზიკური პირები, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მიმართონ სასამართლოს იმისთვის, რომ გამოიყენონ მედიაციის სერვისი. ან კერძო მედიაციის განვითარება, როგორც ეს არის დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში, ეს იქნება ჩვეულებრივი ბიზნესი, ანუ რომელიც მიაწვდის მომხმარებელს სერვისს, რათა პროფესიონალმა იურისტებმა, რომელსაც აქვთ ასევე მედიატორის კვალიფიკაცია, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი საკითხი, რომ მედიატორი იყოს ძალიან კარგი მცოდნე როგორც კომერციული დავების, თვითონ ამ ასე ვთქვათ ბიზნეს იურიდიული საკითხების, ასევე მედიატორის უნარების, ანუ მხოლოდ სამხრივი ცოდნა პირობითად ანუ ერთ-ერთი მათგანის არ არის ისეთი გასაგებია. მე მინდა რომ ვისაუბროთ ბიზნესისთვის რა ბენეფიტები ექნება აღნიშნულ ან მედიაციას გულისხმობ, მაგრამ მანამდე მინდა სოფიოსთან გადავინაცვლო ასეთ შეკითხვით. დეკემბერში ჩატარებული ტრენინგი და მისი შედეგები, როგორ შეირჩა აღნიშნული მედიატორები, ერთ-ერთი თქვენ
თქვენც ხართ ამ მედიატორებიდან და როგორ მიმდინარეობდა აღნიშნული პროცესი და რა იყო თუნდაც ინოვაციური მიდგომა ვთქვათ რაც 23 გადამზადდა ხო 23 მედიატორი გადამზადდა ხო მართალი ხარ ბექა მოგესალმებით მადლობა სტუმრ რომ მოგვიწვიათ ასე ვთქვათ ჩვენც გმასპინძლობთ ასე ვთქვათ და ესეთი ანუ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ თბილისის საქალაქო სასამართლომ გაეროს განვითარების პროგრამასთან და ევროკავშირთან ხელშეწყობით გამოაცხადეს ასე ვთქვათ ტრენინგის მიზნით მედიატორების შესარჩევი კონკურსი ვინც ასე ვთქვათ წარმატებით გაიარა უშუალოდ ეს ტრენინგი ისინი მოხდნენ დაჯილდოვებულნი და მათ გადაეცათ უშუალოდ სერტიფიკატები აკრედიტირებული მედიატორების თვითონ რაც შეეხება ტრენინგს, ტრენინგი მოიცავდა ტრენინგი. ეს იყო ინტენსიური, სადღაც 2 კვირა-ნახევარი გრძელდებოდა ინტენსიურად. თახოთ 56 სრული საათი ჩატარდა ეს ტრენინგი. ტრენინგი ინოვაციური და საინტერესო იყო იმიდგომით, რომ ეს ყველაფერი ჩატარდა საერთაშორისო სტანდარტებით, საერთაშორისო სწავლების მეთოდებით და მნიშვნელოვანი იყო ასევე ის, რომ გარდა თეორიული სწავლებისა, თვითონ მედიაციის არსის და თვითონ პროგრამის შესახებ ეს იყო უფრო დაყრდნობილი პრაქტიკული უნარჩვევების გამომუშავებაზე ჩვენ აქ ვიტარდებოდა იმიტაციური როლურები, ინტეგრირებული თამაშობები და ეს ყველაფერი იყო ქართულ რეალობასთან მორგებული და ყველა მედიატორმა არ იყო მხოლოდ თეორიული არა საკვირველია ინოვაცია სწორედ გამოხატული ქართულ რეალობასთან მორგებული ეს როლურები ქონდა ყველა საკითხი და ეს უნარჩვევები მაქსიმალურად გამოგვიმუშავდა ასე ვთქვათ. მადლობა სოფო ალექსანდრე თქვენთან მექნება ასეთი შეკითხვა მე წეგან ვახსენებ ბიზნესი და ბენეფიტი რომელიც მას ექნება მედიაციის განვითარებით. მოდით მაყურებელსაც განუმარტოთ რა პირდაპირ თუ ირიბი გავლენა ექნება მედიაციის როლის გაზრდას ჩვენს ქვეყანაში ბიზნესზე და უშუალოდ ვგულისხმობ ბიზნესისთვის ბიზნეს დავების გადაწყვეტას და აღნიშნული გადაწყვეტილებების ეფექტიანობას თუნდაც პირველი ინსტანციის სასამართლოში სადაც ყველაზე მეტად არის გადატვირთული ესე რომ ვთქვათ ამ მიმართულებით. ესე იგი პირდაპირ დავიწყოთ აი ძალიან თვალსაჩინო მაგალითით doing business-ის ანუ ბიზნესის კეთების რეიტინგის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საზომის მიხედვითაც მედიაციის და დავის გადაწყვეტის ალტერნატიული საშუალებების ქვეყანაში დამკვიდრებული კულტურის ქონა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ რომ რა თქმა უნდა მედიაციის დამკვიდრება საქართველოში საერთაშორისო დონეზეც კი გაგვიუმჯობესებს გარკვეულ ესე ვთქვათ რეიტინგს. თუმცა ამას რო თავი დავანებოთ მედიაციის დამკვიდრება რას გულისხმობს? ანუ ძალიან სამწუხაროა ის ფაქტი, რომ საქართველოში დავების, რომლებიც სასამართლოში მიდის, ანუ 90%-ზე მეტი, რაღაც 94% წყდება მოსამართლის მიერ, ანუ ვერ ახერხებენ მხარეები მორიგებას. როცა განვითარებულ ქვეყანებში პირიქით სასწრაფო, ანუ რაღაც 5-6% წყდება მოსამართლის მხრიდან, დანარჩენზე როგორც წესი, ისინი არ ვიცი, იურისტების დახმარებით, მედიატორის დახმარებით, ანუ რაღაც სხვადასხვა გზებით, თუმცა ახერხებენ მორიგებას. ანუ რამაც ზუსტად განაპირობა ის ფაქტი, რომ საქართველოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პოლების საფუძველზე აღიარეს ყველაზე უფრო დაპირისპირებული კულტურის მქონე ქვეყნად. ანუ ხო, სადაც თქო ორი მხარე ერთთან ხვდება და მოსამართლე წვეთს, ასე ვთქვათ, ამა თუ იმ დავის არს. კი ბატონო, მედიაცია თავისი არსით მიაღწევს თუ არა მიზნებს კერძო მედიაციის განვითარების გარეშე და მხოლოდ ასე ვთქვათ სასამართლო მედიაციის პირობებში. აი სასამართლო მედიაციის ასე ვთქვათ თავარი მიზანი არის ის, რომ დაამკვიდროს და შექმნას პლატფორმა იმისთვის, რომ დაამკვიდროს ეს კულტურა საქართველოში. და ეს კულტურა რას მოიტანს, აი თქვენ რაც მკითხეთ, თვითონ მაგას ანუ ის არ არის მხოლოდ სამწუხარო, რომ ვერ ახერხებენ მორიგებას, ანუ მორიგების ვერ მიუღწევლობა თავისთავად გულისხმობს იმას, რომ ამ პარტნიორ ვთქვათ კომპანიის პარტნიორებს შორის, რომელსაც შეიძლება წარმოიშვას დავა, ან ბიზნეს პარტნიორებს შორის, რომელსაც წლები აქვს რაღაცა საქმიანი ურთიერთობა ერთმანეთთან, წყდება კავშირი, ანუ წყდება იმ ბიზნესის, ანუ ასე ვთქვათ, ამ მოდელით კეთების საშუალება და რასაც ევროკავშირის მიერ ჩატარებული კვლევების მიხედვით მოაქვს ძალიან მძიმე ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ზიანი საზოგადოებისთვის, ბიზნეს წერებისთვის. ხო, ანუ ამ შემთხვევაშიც თქვენს არგუმენტირებულად დაასაბუთეთ ახლა ისიც, რომ რეალურად უხეშად რო ვთქვათ, ბიზნესმაც უნდა იხეიროს ამ მიმართულებით
მიმართულების განვითარებით და საქართველოში ნელ-ნელა ალბათ თუნდაც ამ მედიაციის განვითარებით ნელ-ნელა ნაბიჯები იდგმება იმისთვის, რომ სასამართლო მაქსიმალურად განიტვირთოს და გარკვეულწილად რაღაც ალტერნატიული მექანიზმები მოიძებნოს. არ მინდა რომ ეთერი ისე დავასრულოთ, რომ სოფიო თქვენ არ გითხოთ, როდის შეუდგებით საქმიანობას ახალ რანგში და როდის დაიწყებთ მედიატორები უკვე აქტიურად ჩაერთვებით 23 ახალი აკრედიტებული, ასე ვთქვათ, მედიატორი საქმიანობას შეუდგება უკვე იმ კვირიდან აქტიურად ჩავერთვებით ჩვენს კოლეგა, ასე ვთქვათ, გამოცდილ მედიატორებთან ერთად რასაკვირველია და მე ალბათ უკვე ინდივიდუალურადაც ცხადია ჩვენს მომავალი კვირების განმავლობაში საშუალება გვექნება რომ კიდევ ერთხელ მოგისმინოთ და უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ შენ დრო იწურება ჩვენ როგორც ბიზნეს იურისტები ზუსტად იმიტომ ჩავერთვით ამ პროექტში და იმიტომ ვცდილობთ რომ შევუწყოთ სასამართლოს ხელი თუ იგივე სამინისტროს რომ ეს ყველა დამკვირვდეს რომ ამან აუცილებლად ასახვა უნდა ნახოს ჩვენ კლიენტებს ანუ ბიზნესმენებზე იმ ხალხზე ვისაც საქმიანობას ეწევა საქართველოში და ქმნის გარკვეულ დოულას ასე ვთქვათ ანუ ორიენტირებული ხართ კომერციულ დავებზე გარკვეულწილად ძალიან დიდი მადლობა ყველა შენ ეხო გავარკვიეთ რაზე იყო საუბარი თახოს თავიდან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს წარმატებები მათ და გადაცემის ბოლოს ინფორმაცია რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ მორბელნას ტრიქონის განმავლობაში თუ არის ხელმისაწვდომი თქვენთვის 6 წლის ბარბარე პაპუნაშვილს ასწრაფო დახმარება ესაჭიროება მას აქვს ხერხემლის დიაქარი ასევე განგრენის დაწყებითი სტადია ერთი კვირის განმავლობაში $14,000 უნდა შეგროვდეს ანგარიშის ნომერი ეკრანზეა მითითებული მიმღები გიორგი პაპუნაშვილი ასევე შეგიძლიათ დაარეკოთ ნომერზე 09171225 ეს არის ღირებულება 1 ლარია საღამოს 22 საათს 45 წუთამდე გემშვიდობებით მე მადლობა რომ გიყურეთ და იყავით მთავარ ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსის დროებით